რას აკეთებენ ამ დღას? დაიწყე. უფ. გამარჯობა. გამარჯობა. ნათელხვილელთან რიგი თქვენ დგახართ? ბოლო ვარ. ხო, მეც მე ვიქნები ბოლო. ბოლო პირველი ვარ, მაგრამ ბოლო მაშინ ვარ. მე მეორე. ნათელ მხილველთან მივდივარ მე. აქ დაბრძანდით. სხვათა შორის იძახიან, რომ არაჩვეულებრივი, კი? არაჩვეულებრივი აზროვნების უნარი და დამთავრებული აქვს. იურიდიული, იურიდიული. გამარჯობა. გამატარეთ. მოდი აქ. სად გაგატარო, რას ლაპარაკობ, კაცო? გატარე. სად გაგატარო? ამას უყურებ? ორი საათია ვდგავარ, ორი საათია ზუსტად. რიგია, რიგი და ორი მართლა რა, მართლა უნამუსობაა თუ რა არის, ნათელმხილველთან ვეღარ მისულხარ. ნათელმხილველის ხამი მე აღარ მინახი, რა შვება ესეც ამდენი ხანს კაცო? რას აკეთებს ამდენ? ისეთი მაგარი ნათელმხილველია, რომ ეხლა ორი წუთი აღარ აცადოთ. ერთი წუთი შევიხედები რა, რა. ნახე ერთი, ნახე. არ არის შიგით. არ ყოფილა. არ არის, აქ შიგით არ ყოფილა ნათელმხილველი. არ შემიშვით და როგორ იქნება? ვაიმე ეს არის ცნობილი ნათელმხილველი. ეს არის, ეს არის. მე ვყოფილვარ ხამი, ხამიც მე ვარ და როგორია, როგორ? თავი მომაჭერი თუ გინდა და დამწყევლე. და და ისა თქვენ რა რატო რამ შეგაწუხათ, რატო რა გინდა? რამ შემაწუხა და გაგეცინება, მაგრამ ხო. კუხარო. რო? კუხარო ყველა მეუბნება, კუხარო. მე შენ კუხარო, კუს გავხარო, არა, რანაირად გავარ კუს? არა, ის გავს თუ შენ გავხარ კუს არა. ეს მართლა გავს. ხო და მე შენ რატო გეუბნები? არა, რა შუაში? აი, აი, მაინტერესებს, შევალ რა ბარემ, შემოვიდე? შევალ რა მაშინ. როგორი ზრდილობიანი. შევალ ბარემ და ამოვალ რა. კაცო დაუჩქარე გვეჩქარება ჩვენ კაცო. ცოტა მალე რა. მე არ მეჩქარება? არა და შენ უფრო გავხარ კუს. არა ერთი სად მიდი? მოიცა, რა მოიცა? მე შევალ ჯერ. მომისმინე შენ. ფოტოსურათი გაქვს? ფოტოსურათი, რა თქმა უნდა, ნათელმხილველთან. ავტობიოგრაფია? მოვიტანე. ოჯახის მტვერი მოიტანე? ოჯახის მტვერი ყოველთვის თან დამაქვს შენი ჭირი. ისა ბეჭედი? გამიშვი კაცო, რას მეპოთიალები? მაქვს ბეჭედი რა, ორი ბეჭედიც მაქვს დაჟე. დანგრატი? დანგრატი არა მაქვს. მოდა იდექი მანდ. ჯერ დანგრატიანებიო ესე თქვა? ხო. ესე იგი მე ამისთანა ნათელმხილველი არ მინახია. რაო, რაო? მალადეც რა, აი მართლა ოჯახის შვილი ეტყობა ოჯახშია გაზრდილი თუ ჯადოქართან ვისთანაც. ესე იგი, ეს ცუდი აურა და ის რაცა გაქვს, აი სულიერ შიმშილს რო განიცდი ადამიანი. ამის აურა რო ირღვევა. ამის აურა რო ირღვევა, ამის წამალი ყოფილა ტაფაო გააცხელეო, ზეთი დაასხიო. კვერცხი უნდა გატეხო თურმე და ამაზე დაასხა, ფაქტიურად გაუშვა ეს კვერცხი, უმიკვერცხი და ეს იწובה მერე ტაფაზე თურმე. იწובה და ეს უნდა შეჭამო. და გაკმაყოფილებსო ეს. გაცხობს თურმე ეს, გაცხობს ამას. რო შეჭამ. ბეჭედი რომ მქონდა აქ ბაჯაღლოსი. ოქრო. მომაძრო ეგრეც, ეგეც მომაძრო, აი ესე დადო მაგიდაზე, ეს ჯადო ჩემთან იქნება, ჯობიაო. აჰა, ჯადო. ხო. ამ ჯადოსო მე უფრო გაუმკლავდები ვიდრე შენო. აჰა. არ არის ეხლა ეს ნათელმხილველი? აბა ძლიერია ძალიან. კარგით, კარგით. ეჩქარება ამას როგორც ჩანს. შეხედე. გავგიჟდი კაცო, ყველაფერი მითხრა, ყველაფერი მითხრა. აი ცემაც კი არ დამჭირდა რა. ეს მეცნობოდა საიდან გამარჯობა. ნათელმხილველთან ხართ ხო? აბა, რა თქმა უნდა. სასწაული, ესე იგი, აი ძალიან ძლიერი ნათელმხილველი. გადასარევია. სასწაული, წინაზე ვიყავი სხვათა შორის. აურა გამიწმინდა. კარბურატორი გამიწმინდა. პალტო ისე გამიწმინდა, რომ აი სასწაულად რა, აი ძალიან კარგი ნათელმხილველი. პალტო რატო გაწმინდა? პალტო რატო? აა, იმიტომ რომ 4 საათამდე არის აურის გაწმენდა და მერე ქიმწმენდა. ესე აა, ესე იგი იქამდე თუ მოასწარეთ, მერე მოვასწროთ. სხვათა შორის კარტზე მკითხაობს ნოიკა. კარტზე ხო კი. კარტში არის მაგარი. კი, ბანკო. სულ ჯოკერი უკავია ხელში თუ. აა, აბა, აბა, არა, ძალიან. ხო, მაგრამ რას ამბობენ, იცი რომ აი ძალიან თურმე სულ წინასწარ, სულ წინასწარ. აი მე ვიყავი ამას წინათ მისული მაგალითად და ვეუბნები, შევედი რაღაცა და წინასწარ მეუბნება. შაბათს ვიყავი რა, წინა შაბათს და. ხვალ კვირა იქნებაო. კვირა იქნება. უყურე, წინასწარ გეუბნება. კვირას მიხვალ, წინასწარ გეუბნება, მერე ორშაბათიაო. საათს გეუბნება, საათს. აი, იმიტომ რომ მეხსიერება აქვს, სასწაული მეხსიერება აქვს. გადასარევი მეხსიერება. ყველაფერი ახსოვს. წინაზე რო ვიყავი, ფული რო არ გადაუხადე, ვალი რომ მაგ დარჩენილი, ის ახსოვს, მაგით ბუტკა რო აქვს ქვემოთ იქიდან რო წავიღეთ რაღაცეები, ის ახსოვს, პანჩური რო ამოვარტყი, რო ვაგი, ისე ყველაფერი ახსოვს, არა, არა, მეხსიერება აქვს მაგარი. ამბობენ რომ 80 გიგაბაიტი აქვო. 80? ორი ვინჩესტერი ქონია გაერთიანებული 40-იანები და 42 და 38. და ოპერატიული ქონია სასწაული თურმე. ოპერატიული, კი, ოპერატიული მუშაკი არის, კი. კი, მაგარი ძალიან. ძალიან ძლიერი. თქვენ რაზე ხართ? რამდენი ხანია გევართ კი არ გითხე კაც რაზე რა ჩვენც რამდენი ხანი? ქალი მიყვარს. აჰა. მერე? 7 წელია. ო, 7 წელი. ვერ ვეუბნები კაცო, ვერ და ცოლად ვერ მომყავს და რა ვკითხავ მაინც. ეს ეტყვის? რა მე მიდი კაცო ხო, კაი ხო. მიდი რა პრობლემაა? სიყვარული, სად არ მიგიყვანს სიყვარული? სად არ მიგიყვანს მართლა თან ამა იმას სხვანაირი სიყვარული იციან თურმე. აი ესეთებმა ხო, ცოტა ისეთები არიან რა ვიცი. აი ხა რა მინდოდა იცი მე თქვა ამასთან არ მინდოდა თქმა. ხო, რაზე? რაზე ვარ ეხა მე მოსული. მეზობელი მყავს ერთი. მეზობლები არიან ჩაქცეულები. აი ჩაქცეულები ფულში, აი აქამდე ფულში ცურავენ. აი აქ ჩაქცეულები არიან, რაღაც ჯადო მინდა რომ გაუკეთო. და მაგაზე ხარ მოსული, მომისმინე შენ. ხო. მომისმინე. მე შემიძლია, მაგ არ არის ძნელი. ფულში ჩაქცეული მეზობლის ჯადო, შენ მთავარია, თუ შეძლებ რომ მაგათი გასაღების ასლი მომიტანო მე. აჰა. სახლის. გასაღებს მოგიტან, ჩემთან ტოვებენ ხოლმე. ხო და მერე შე კაცო, მე მივალ იქ მე ამ გასაღებს მომიტან, შენ ჩარევა კი არ გჭირდება. შენ სახლში დაჯექი შენ. და გაუკეთებ. მე მივალ იქ ჯადოს ამ ოჯახში ისე დავდებ, რომ ყველაფერს მოვაგვარებ მე. ფული უნდა ფულის გადახდა? არა კაცო, ფულს ისინი იხდიან. აჰა, ისინი გადაგიხდიან. კი. ძალიან კარგი კაცო. მომილოცეთ. ა? თანახმა. თანახმა. აა ეს აი ხარე, ა? აი ყოჩა, აი ყოჩა. აი ნათელმხილველის ასეთი. ვაიმე ჩქარა გამატარეთ უცებ. სადა, ჰაი, ჰაი, ერთი რაღაცა მოდი ახლა გამოვალ უცებ გამავალ. რა იყო? წამყვანი ვარ კაცო მე საინფორმაციო ორ წუთში იწყება. ამინდის პროგნოზს ვკითხავ და გამოვალ ეგრევე რა გინდა უცებ. გავუშვი მაშინ მიდი. ხო უნდა გავიგოთ ამინდი ხო უნდა აბა რა კაცო, აბა ისე როგორ ვიქნები. შენ რაზე ხარ მოსული რა იყო? მე რავი არ მკითხო. ამ კაი. არ მკითხო. ქმარი გამექცა. ქმარი გამექცა, დაკრა ფეხი და გაიქცა მიმატოვა ქმარი. დაგენგრათ ოჯახი. რავი, აი პირზე ვართ დანგრეული. მოიცა, ვინ ქმარი გაგექცა? კი, ქმარი. ქმარი რანაირად გაგექცა? კაცი ხარ შენ თვითონ და. კაცი ვარ. კაცი ხარ ხო? ხე, დაეტყობა, ამიტო გაიქცა. აბა, ამიტო გაიქცა. შეხედე. ფულს გადაიქცი? ფულს. იქ აღარ შევა. იყოს კაი, ხო მაშინ მე რიგს დავიკავებ. კარგად იყო. ხედავ რატო გაიქცა თურმე? დედა, ეს რა მითხრა? რა გითხრა? არ მათქავიო ეს რა მითხრა? რა გითხრა კაცო? დედა რა მითხრა ეს? მე ყურში მითხარი, ყურში მითხარი.